საქართველოს შედგეს მიხეილ სააკაშვილის სოლიდარობის აქციები იმართება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა რამდენიმე ლოკაციაზე გეგმავს შეკრებას დედაქალაქში ასევე აქციები დაგეგმილია ქვეყნის სხვა ქალაქებშიც მშარდებული მესამე პრეზიდენტის სოლიდარობის აქციის ერთ-ერთი ლოკაცია მთავრობის ადმინისტრაციასთან მდებარეობს ადგილზე არსებული ვითარების შესახებ ნოდარ ჩაჩოა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში ნოდარ გისმენთ დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთი ფრთის საუბარია ლევან ხაბეიშვილის ფრთა ახლა სწორედ სახელმწიფო კანცელარიასთან იკრიბება აქ ჩვენ შეგვიძლია ახლა კაცში ვნახოთ მათ უკვე გაშალეს უკრაინისა და საქართველოს დროშები როგორც თავად დაანონსეს გამოსვლები აქ სახელმწიფო კანცელარიასთან დაახლოებით 10 წუთში დაიწყება და ისინი მიმართავენ როგორც თავად ამბობენ გააგონებენ ხმას საზოგადოებას და დანარჩენ მსოფლიოს იმასთან დაკავშირებით რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი საფრთხეშია და ის აუცილებლად გადარჩენას საჭიროებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ამ აქციას რომელიც ახლა აქ სახელმწიფო კანცელარიასთან იმართება უნებრივია მოხვა კითხვები კითხვები იმასთან დაკავშირებით რომ აღნიშნული აქცია არ არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგად ჩატარებული საპროტესტო აქცია ეს აქცია თავად ლევან ხაბეიშვილმა საკუთარი ინიციატივით დაანონსა და როგორც თავად აცხადებს ფეიგინის მიერ მოწოდება იმასთან დაკავშირებით რომ შეკრებილი იყვნენ როგორც საქართველოში ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ საქართველოს მთავრობის წარმომადგენლობებთან მან სწორედ ასე გაიგო და სწორედ ამიტომ შეიკრიბა ის დღეს საკუთარ მომხრეებთან ერთად სახელმწიფო კანცელარიასთან. აქ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხოლოდ რამდენიმე ლიდერი იმყოფება ლევან ხაბეიშვილთან, ესერია დავით კირკიტაძე და ასევე გიორგი ბოტკოველი, როგორც თავად ბოტკოველი აცხადებდა კახეთის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების სწორედ აქ ამ აქციაზე მოვლენ ამ აქციაზე შეიკრიბებიან და სწორედ აქ გამოხატავენ საკუთარ პროტესტს მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ და ეს დადასტურებული ფაქტიც არის უკვე რომ თავად გიორგი ბოტკოველი ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერია და უნებრივია დღეს ის ამიტომაც ამ აქციაზე იმყოფება. ასევე უნდა აღინიშნოს ერთი ფაქტის შესახებ, რომელიც სულ ცოტახნის წინ ამ აქციაზე მოხდა. აქ სულ ცოტახნის წინ გამოიარა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე, მოქმედი თავმჯდომარის ნიკა მელიას მამამ, ანზორ მელიამ, რომელიც პარტიის წევრი არ არის, თუმცა ის ნაციონალური მოძრაობის სახელით კენჩსიყრიდა ზუგდიდში. და როგორც თავად ამბობს ის ამ პარტიას გულშემატკივრობს იგი აქციას რომელიც ახლა სახელმწიფო კანცელარიასთან იმყოფება გმობს ამბობს რომ ის ბიძინა ივანიშვილის თამაშსემსახურება და ძალა ერთობაშია ფორმულას ბუნებრივია არ პასუხობს ლევან ხაბეიშვილის მიერ მიღებული გადაწყვეტილება და პარტიაში ეს არათუ გაერთიანებას არამედ დაყოფასა და დაქსაქსვას იწვევს ნაციონალური მოძრაობის მოქმედი ჯერ კიდევ მოქმედი თავმჯდომარე არის გააქტიურებული თუ არა და შეგიძლია ნახოთ წინა წლის მაგალითად ახალი წლის დღეები მაშინას წვეობაში ყავდა ჩვენ პრეზიდენტ სააკაშვილი შესაბამისად კარგია რომ ახლა ლოკაციებზე მიდის კამათი საათზე ფორმაზე მნიშვნელოვანია რაც მეტი პროტესტი იქნება რაც მეტი მოძრაობა იქნება და რაც მეტი მოქმედება იქნება რატომ შეიძლება აღელდეს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე და მისი ასე ვთქვათ ჯერ კიდევ თავმჯდომარე და მისი მომხრეები ბიძინა ივანიშვილის სახთან აქციაზე გულწრფელად გეუბნებით რომ მე არ მესმის არჩევნები გვაქვს იმიტომ რომ აი ამ საქმიან ნაწილში გვაქვს ასე ვთქვათ შეუთანხმებლობა და შესაბამისად ამ ორჩეველი გადაწყვეტს როგორი ნაციონალური მოძრაობა უნდა არა ვარ ამ აქციაზე ნუ არა ამ აქციაზე მე ვარ იმ აქციაზე რომელიც თვითონ პოლიცსაბჭომ გადაწყვეტა რომ ყოფილიყო 31-ში უკვე თქვეს რომ აქცია უნდა იყოს შუშის ხიდთან და მივდივარ იქ აგერ ცხოვრობ და ჩამოვდივარ ამ გზით რა ვქნა მთელი ამ დროის განმავლობაში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აცხადებდა იმას, რომ მიხეილ სააკაშვილის საკითხი არათუ შიგნით პარტიაში, არამედ პარტიის გარეთაც ზეპარტიულია. თუმცა მათ დღეს ნაციონალური მოძრაობამ პარტიაში საერთო პოზიციაზე ჩამოყალიბება სწორედ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ვერ მოახერხა და ისინი დღეს ფლანგებად არიან დაყოფილები, მაგალითად კანცელარიასთან, მშვიდობის ხიდთან და სხვადასხვა ლოკაციაზე. თუმცა როგორც ლევან ხაბეიშვილი აცხადებს, ის რომ დღეს რამდენიმე ლოკაციაზე იმართება აქცია ეს კარგია, კარგია ასევე ისიც რომ ნიკა მელია ბოლო პერიოდში გააქტიურდა სწორედ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით და როგორც თავად ამბობს ეს არა თავად მიხეილ სააკაშვილს არამედ პარტიაში მიმდინარე შიდა არჩევნებს უკავშირდება. მადლობა ეს ნოდარ ჩაჩუა იყო